Bertolt Brecht აქვს ასეთი მოთხრობა, პატარა მოთხრობა. იყო ერთი კაცი, ლექტორი დაახლოებით ჩემსავით, ოღონ ჩემზე უფრო დიდი ასაკის, ბატონი კოინერი. ერთხელაც ბატონი კოინერი ატარებდა ლექციას ძალადობის წინააღმდეგ. და ისაუბრობდა ამის შესახებ და რახან ამის შესახებ საუბარი ძალიან ადვილია, ბუნებრივია, არ მოგაცდენთ და მოგაცხდეთ. მოკლედ, ერთხელაც ბატონი კოინერი ესაუბრება სტუდენტებს ძალადობის შესახებ და დაინახავს, რომ სტუდენტები შეშინებულები იხევენ უკან. მიიხედავს და შეამჩნევს, რომ მის უკან დგას ძალადობა. Ну, როგორ რა ფორმით ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ლიტერატურა გულისხმობს ფანტაზიას და თქვენ გაქვთ ფანტაზია. ბატონ კოინერს ძალადობა ეტყვის. რაზე საუბრობდი შენ ახლა? ბატონ კოინერი ეტყვის, რომ მე ვსაუბრობდი ძალადობის სასარგებლოდ. და ძალადობა გაქრება. ამ დროს დაბრუნდებიან სტუდენტები, ძალიან ირწამხდარები და ძალადობას რომელიც გამქრალია ბუნებრივია, ძალიან აწყობს მათი ასეთი წამხდარი ნირი და ასეთივე კითხვა, რომელთაც მათ მიმართეს ბატონ კოინერს. შენ კაცი, რომელსაც ასე გენდობით, შენ კაცი, რომელიც ითვლები ბრძენად და ამავდროულად პატიოსნად, როგორ შეიძლება, რომ სულ რაღაც ორ წუთში საუბრობდეს სრულიად სხვას, ვიდრე მანამდე. და ბატონ კოინერი ეტყვის ერთ მარტივ ფრაზას. მე უნდა გავძლო იმაზე უფრო დიდხანს, ვიდრე ძალადობამ. და ამას ახსნის ასევე ერთი ძალიან პატარა და მარტივი იგავით, რომ აგენტების დროს იყო ვინმე ბატონი ეგე. ბატონი ეგე იყო პატიოსანი კაცი და ამ პატიოსან კაცს ჰქონდა ბუნებრივია ჩვეულებრივი ცხოვრება, მაგრამ ერთხელაც მასთან მივიდა აგენტი და აგენტმა უთხრა: იქნები ჩემი მონა? ეს არ იყო კითხვა, ეს კითხვა უკვე გულისხმობდა პასუხს და უარის შემთხვევაში ბუნებრივია დასჯასაც. ბატონმა ეგემ არაფერი არ უპასუხა. უბრალოდ ჩამოართვა ქურთუკი, დაკიდა, დაუფერთხა და შემდეგ ემსახურებოდა ისე, როგორადაც გულისხმობს ამას ადამიანის მიერ ადამიანის მსახურება. ან უწორებდა ლოგინს, უკეთებდა საჭმელს და ასე შემდეგ. გავიდა ერთი წელი, ორი წელი, სამი წელი, ოთხი წელი, ხუთი წელი, ექვსი წელი, შვიდი წელი. შეიძლება მერვეც. ბატონი აგენტი გარდაიცვალა. და ბერტოლტ ბრეხტი წერს, რომ ბატონმა ეგემ, ბატონი აგენტი გაახვია ჭუჭყიან თეთრეულში, გადაუძახა ქვესკნელში და უპასუხა არა. მე და ჩემ მეგობრებს, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ჩვენ ცხოვრების გზა, გულისხმობ აქტიურ გზას და იმ გზას, რომელიც შეიძლება რომელიმე თქვენგან ის შესამჩნევიც იყოს, ასეთი მოქმედების ფუფუნება არ ქონდა. უფრო ზუსტად რო ვთქვათ, მე მგონია ჩვენს ქვეყანაში ასეთი მოქმედების და გზის არჩევის სურვილიც კი არავის არ აქვს. ეს კარგია, ცუდია, სხვა საკითხი, არსებობს ორი ძირითადი მოდელი: მოძრაობის მოდელი, მწრეტელობის მოდელი. ვიღაც შეიძლება დაჭდეს და მტრის გვამს დაელოდოს მდინარესთან, ან თქვას, რომ კარგ აიღებს თავა და ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ მე თვითონ უნდა შევამტრიო ეს კარი. ჩვენ არ გვქონდა არჩევანი, ჩვენ უნდა შეგვემტრია ეს კარი. და ამ ყველაფერზე ფიქრობდით მაშინ, როდესაც მაგალითად მესამე კურსის სტუდენტები მივდიოდით რუსთავში, ციხეში, რომ გვესწავლებინა ქართული, ინგლისური, მართლწერა, განცხადებების წერა პატიმრებისთვის. ეს იყო ევროკავშირის პროექტი და პირველად მაშინ დავფიქრდით მე და ჩემი რამდენიმე მეგობარი, როდესაც სამარშრუტო ტაქსით მივდიოდით რუსთავამდე, რუსთავიდან მე მივდიოდით ფეხით გარდაბნისკენ, სადღაც შუაში იყო ეს კოლონიები, თუ რას ნიშნავდა ეს ყველაფერი. რატომ იყო საჭირო ეს ყველაფერი და რას გულისხმობდა ჩვენი ცხოვრების გზები, ანუ ჰენრის რომ დავესესხოთ, გზები, რომელთაც ჩვენ ვირჩევთ. ცხადია, პასუხი იყო მრავალგვარი. და ეს პასუხები გულისხმობდა იმ გამოცდილებებსაც, რასაც მე მოგვიანებით დავაკვირდი მსოფლიო ლიტერატურაში, ძალიან მოკლედ ბუნებრივია მოგიყვებით. მაგრამ ერთი და ყველაზე მთავარი პასუხი, რომელიც მე გავეცი ამ კითხვას, ანუ უფრო ზუსტად რო ვთქვათ, ამბავი, რომელიცაც მე ჩემი თავი გამოვიჭირე ყველაზე მთავარ გზაზე, ბუნებრივია შემოვინახოთ ჩვენი საუბრის ბოლოსთვის. მანამდე გეტყვით, რომ ქართულ ხალხურ ზღაპრებში და ზღაპრის მორფოლოგია ბუნებრივია გულისხმობს
მონაცვლეობებსაც ნიუანსურს ან ხშირად შეიძლება უფრო თვისობრივსაც არის ერთი მყარი სიუჟეტი. ეს სიუჟეტი გულისხმობს გმირის მიერ გზაგასაყარზე დგომას. Ну, რიგ შემთხვევაში ეს არის 3 გზა, რიგ შემთხვევაში ეს არის 2 გზა. Ამ გზებზე აწერია ერთგან, რომ აი აქეთ წასული ადამიანები მინახავს და დაბრუნებულები. Მათ შორის არმატებით. მეორეგან თუ ეს 3 გზიანია, წერია, რომ აი აქეთ წასული ხალხი გვინახავს დიდი ბრძოლების შედეგად უკან დაბრუნებულები. მესამეგან აწერია აქ წასული ბევრი გვინახავს და უკან დაბრუნებული არავი. სამი ძირითადი გზა არსებობს მეთქი, სამივე ძალიან ჩვეულებრივია. არა ისეთი სადღაც შორიდან დანახული და პათეტიკური, არამედ აი ეს ძალიან ახლოს. ისეთივე გზა, როგორიც არის მაგალითად თბილისიდან ქუთაისამდე, ხო? და თქვენ ამჩნევთ ამ გზას ბუნებრივია, როდესაც მიდიხართ არააღელვებულები. სლაოძის ამბავია. აი, როდესაც მიდიხართ აღელვებულები, თქვენ ამჩნევთ მხოლოდ იმ ამბავს, რომელიც დაგხვდებათ ბოლოში. მანამდე ვერაფერს ვერ ამჩნევთ. როდესაც მიდიხართ მშვიდად, გზაში ამჩნევთ მაგალითად რესტორნებს, რომელი რესტორნები არის. აქეთ ამ ხრიდან თუ მიდიხართ ჯარგვალი, ზღაპარი, მალხაზი, წვადიაური და სადღაც კიდე გავჩერებული ვარ. და ძალიან მშვიდად თუ მიდიხართ იქ რო ხალხი ზის, სხედსაც არის პარალელური ფორმა, ხო, ნაცნობი. შეიძლება გამოგვედავონ. იმ ხალხზეც ფიქრობთ და იმ ხალხის ცხოვრებაზეც ფიქრობთ და ასე შემდეგ. ეს არის დაოყოფიერისა და ოცნობიერისა და ასე შემდეგ. თელი დიმპიტაური ამაზე აღარ გავაგრძელებ. უფრო მარტივ რაღაცებს ვიტყვი. მაგალითად არსებობს პირველი ძირითადი მითოლოგემა, გზის. ეს არის წასვლა და უკან დაბრუნება. ასეთი არის მაგალითად ჰომეროსის ოდისეა. Ну ტიპი ადგება, მიდის, სადღაც ტრიალებს, მათ შორის ეჯახება ისეთ ამბებს, რომელიც უკდავებასაც გულისხმობს მის ცხოვრებაში, მაგრამ ვარს ამბობს ამ ყველაფერზე და ბრუნდება უკან. რა არის ეს? არ გავცვლი ჩემს სამშობლოს, თუ რაღაც სხვა. ანუ ის ამბავი, სადაც შენ ყოველთვის რაღაც გეკაჩება. ადგილი, რომელიც გულისხმობს შენი თავის პოვნას ადამიანად. ანუ იქ, სადაც შენ პირველად იპოვე შენი თავი როგორც ადამიანმა და აი ამ ადგილზე დაბრუნებამ შენ შეიძლება გაიძულოს და უარი გათქმევინოს უკდავებას. წასვლის და დაბრუნების მითოლოგია მაგალითად იგივე 3-4-ის და ადამის და ევას ამბავი, ხო? ისინი გამოძევებულები არიან, მაგრამ მათი დედამიწაზე მოგზაურობა აუცილებლად გულისხმობს უკან დაბრუნებას. იქ 3-4-ში. კიდევ უფრო რადიკალური ამბავიც გვახსოვს. მაგალითად, ქართული ხალხური ზღაპარი მიწა თავისას მოითხოვს, რაც გმირი მიდის უკდავების საძებნად. ერთ ამბავს გადალახავს მეორეს, მესამეს, მეოთხეს, როგორც ეს ზღაპრებშია 9-თა, 9 ზღვა რაღაცები და მივაი ამ უკდავებასთან. იქ აწერია მხოლოდ ერთი რაღაც, რომ შენ მიიღებ ამ უკდავებას მხოლოდ ერთ შემთხვევაში. თუ არასდროს დაბრუნდები უკან და ეს დათანხმდება. და გავივლის 100 წელი, 200, 300, 700 რაღაც. ბევრი. იმდენი რომ ყველა მისი ნათესავი დაიხოცოს, იმდენი რომ მთელი ის კონტექსტი, რომელშიც ის ცხოვრობდა, აღარ არსებობდეს. და მოულოდნელად იტყვის, რომ მე აღარ მინდა უკდავება უკან და წავიდეო. ეს არის ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ამ მითოლოგიის. წასვლისა და უკან დაბრუნების. ადამიანი ვერ გაძლებს უკდავებაში მეხსიერებით. ეს წერია კიდეც ბიბლიაში, ხო? იქ სადაც ჩვენ წავალთ, არ არის დედაკაცებაი, არც მამაკაცებაი, არც ხურიებაი, არაფერი. ჩვენ უნდა მოვკლათ ჩვენი მეხსიერება, თუ გვინდა, რომ აი ამ, თქვათ, მოდელის წარმატებული წევრები ვიყოთ, ანუ უკდავების მოდელის. თუ არა და მოგვიხდება დაბრუნება უკან. იმიტომ რომ, როგორც ჰემინგუეი ხუმრობდა, ბედნიერება სხვა არაფერი არ არის, თუ არა კარგი ჯანმრთელობა და სუსტი მეხსიერება. მეორე გზა, ეს არის ჰეკლბერი ფინის გზა, რომელიც მიდის და არასდროს არ ბრუნდება უკან. ეს არის გზა, რომელიც გზადაგზა შობს ახალ სამშობლოებს და მისი წასვლის ამბავიც ასევე არის ამ ტექსტში მოცემული. რომ ერთ დღესაც მოხდება წარღვნა და ცხადია ჩვენ ამას ვერ ვამჩნევთ, როდესაც ჰეკლბერი ფინს კითხულობთ ერთი ბავშვი თვალ. ეს წარღვნა მოხეთქავს რაღაც სახლს, სადაც ერთი კაცი აგდია, შევა ჰეკის მიერ გათავისუფლებული ფერადკანიან ჯიმი, ნახავს ამ კაცს, გამოვა, ეტყვი შენ არ შეხვიდე. და ნუ რაღაც თვეების მერე ეტყვის, რომ ეს არის მამა შენ.
რომელიც იქ ეგდო. Ანუ ყველაფერი რაც ადრე იყო მოკვდა, დამთავრდა. Შენ მიდიხარ და აღარასდროს ბრუნდები უკან. Მესამე გზა ეს არის კორტასარის გზა. Ალბათ თქვენ წაიკითხავთ ესეთი ტექსტი, ვისაც გიყვართ ლათინოამერიკული ლიტერატურა, ორი თარგმანი არსებობს ქართულად, ერთს ქვია სამხრეთის გზატკეცილი, მეორეს ქვია სამხრეთის შარაგზა. შარაგზა მე მგონი ძველი თარგმანია. Უკვე დაკასტე ამბავი ხდება, არის საცობი. ძალიან სერიოზული საცობი. აი ახლა რო პეკინი გადაკეტეს და საცობებია, იმას უარეს. და ტიპებით განან და არ იძურის არაფერი. Და მთელი ცხოვრება მიმდინარეობს. აი პარიზში უნდა შევიდნენ სამხრეთიდან, პარიზი მოჩანს, მანქანებით განა. არაფერი არ ხდება მეტი. მაგრამ ამ დროს ყველაფერი ხდება. ვიღაცას ვიღაცა შეუყვარდება, ვიღაცას ვიღაცა შეძულდება, ვიღაცა ვიღაცას ეჩხუბება, ვიღაცას ვიღაცას ან სექსი აქვს, ვიღაცას ვიღაცას მოკლის სურვილი გაუჩნდება, ვიღაცა იმშობიარებს, ვიღაცა მოკვდება. კორტასარი ლაპარაკობს ძალიან დიდ და სერიოზულ კრიზისზე, რომ სინამდვილეში არც ერთი გზა არსად არ მიდის. ჩვენ ყველანი ვართ საცობში. პარიზი არის, ვიცით რომ არის, მაგრამ ვერასდროს ვერ მივალთ. გზაზე ვართ, მაგრამ ეს გზა არასდროს არ იძვრის. და ვართ ასე გაჩერებულები, თუმცა ყოველთვის გონია რომ გზაზე ვართ. აი ეს არის სამი ძირითადი გზა, რომელსაც გვთავაზობენ. მაგრამ როდესაც მე და ჩემი მეგობრები განსაკუთრებით ერთი მივდიოდი ცხადია, ყოველთვის ფიქრობდით საკუთარ მთავარ გზაზე. იმ გზაზე, რომელმაც ჩვენ განგვაპირობა. და მე ვიფიქრე, რომ ეს გზა აუცილებლად არის ის გზა, რომელიცაც მე გავდიოდი ოზურგეთში სკოლაში მიმავალი. ეს ყველა ახლობთ 2 კილომეტრი, ეს არის ტრაგიკული ამბავი, რომ ვაიმე ფეხით დავდიოდი სკოლაში დიდი ხანი. არიყო ეს გაუსაძლის საკითხი, ნამდვილად არ ვარომანტიკულ ვატრაგიკულ. მაგრამ ძალიან რუტინული იყო. ძალიან. იმიტომ რომ ეს ერთი და იგივე გზა გულისხმობდა ერთი და იგივე სახეებს, ერთი და იგივე ადამიანებს, ერთი და იგივე ცოდნას. ერთ მშვენიერ დღეს მე გადავწყვიტე, რომ სხვა უბნიდან წავსულიყავ. ეს სხვა უბანი უკვე გულისხმობდა სხვა ადამიანებს. და ამ სხვა უბანში მე უკვე პრობლემები შემეკნა. იმიტომ რომ პატარა ბიჭი ვიყავი, სხვა პატარა ბიჭები იყვნენ, მოგვიხდა ჩხუბი, კარგად გავილახეთ და რო დაუბრუნდით, დედაჩემა ვერ მიცნო. Ну, ესე მითხრა, ვერ გცნო, რას გავხარო, ხო? Ну, ჩვეულებრივი ამბავი. თავარი ამბავი. რაც მე აი ამ პატარა სრულიად უმნიშვნელო და გამეორებულ ისტორიაში დავიჭირე. ეს იყო ახალი გამოცდილება. ანუ ფერიცვალება. ანუ ის, რომ ადამიანმა აუცილებლად მონდა მოსინჯოს გზები, საიდანაც დაბრუნებული თავის თავს აღარ ემსგავსება. ის შეიძლება გამოიყურებოდეს უარესად, ის შეიძლება გამოიყურებოდეს უკეთესად, მაგრამ ის გამოიყურება სხვანაირად. და ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. და არ ვიფიქროთ, რომ ის მესამე გზა, საიდანაც უკან დაბრუნებული არავინ უნახავთ, მართლა ეს გზა. იმ გზიდან ბრუნდებოდა ყველა, მაგრამ ბრუნდებოდნენ სხვანაირები და მათ ვერ ცნობდნენ დამხდურები. მე გისურვებთ, რომ ასეთი გზებით იარ. დიდი მადლობა.